ამავე დღემშვიდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ გერმანულ-არა სამთავრობო ორგანიზაცია Arbeiter Samariter Bund-ი საქართველოსთვის და ჩვენი მაყურებლებისთვის უკვე ნაცნობია, ისინი ყოფილან ჩვენი სტუმრები, თუმცა იმდენად საინტერესო და რაც მთავარია სასარგებლო თემა აქვთ, რომ ისინი კიდევ ერთხელ არიან ჩვენთან დღეს და ვისაუბრებთ სწორედ ამ თემაზე. ახალი საგანმანათლებლო ანიმაცია მომზადდა სწორედ ამ ორგანიზაციის მიერ, რომელიც კატასტროფაზე მიაწვდის საჭირო ინფორმაციას სკოლამდელი ასაკის ბავშვებს და პედაგოგებს. კატასტროფა საშიშად ჟღერს, მაგრამ სწორედ ამიტომ შეიქმნა ეს ყველაფერი, რომ აღარ მოგვაჩვენოს ისეთი საშიში და ეს მართლა ესე იქნება, თუ მომზადებულები დავხვდებით. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან მაიკო ჭიდაიშვილი, პიარ კონსულტანტი, თეონა ჯულუხაძე, კატასტროფების რისკების შემცირების პროგრამის კოორდინატორი და თათია ხურცილავა, კატასტროფების რისკების შემცირების პროგრამის მენეჯერი. შუა დღემშვიდობის. გეხოცებ კიდე თქვი Arbeiter თუ როგორ თქვი? Arbeiter Samariter Bund-ი. ხო, Samariter. ამასობაში გერმანულით ვისწავლეთ ცოტა. ხო, როგორ გაჩნდა იდეა, რომ კონკრეტულად ანიმაცია შეგექმნათ? Ну, ბავშვებისთვის, რა თქმა უნდა, ეს ენა ყველაზე გასაგებია და სავარაუდოდ ეს გზა სწორედ ამიტომ აარჩიეთ, ხო? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ საშუალება გვაქვს ამ ანიმაციაზე ვისაუბროთ. რაც შეეხება უშუალოდ ანიმაციას, მოდით ორიოდე სიტყვით ვიტყვი დონორის შესახებ. ეს გახლავთ ევროკომისიის ჰუმანიტარული მისიის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელებული პროექტი. ჩვენ მზად ვართ კატასტროფის რისკის შემცირება საქართველოს საბავშვო ბაღებში, რომლის ფარგლებში შეიქმნა უშუალოდ ანიმაცია და ეს გახლავთ ერთ-ერთი პროდუქტი იმ მრავალ პროდუქტ შორის, რომელიც სკოლამდელი ასაკის ბავშვებისთვის შევქმნით. და რატომ ანიმაცია? პრინციპში ძალიან ბევრი არ გვიფიქრია, იმიტომ რომ სკოლამდელი ასაკი ეს ის ასაკია, როცა ვიზუალიზაციით ძალიან მარტივად აღიქვამენ ბავშვები და მით უმეტეს როცა თემა არის კატასტროფები, ამ შემთხვევაში თუ თამაშით ძალიან მარტივად ხდება ამ პროგრამაში. ისე რომ არ შევაშინოთ და თან მივაწოდოთ ინფორმაცია. ტრავმატიზება არ მოახდინოთ ბავშვებს, ეს მათთვის არის აბსოლუტურად სახალისო თამაში და ეს ანიმაცია ერთ-ერთი ასე ვთქვათ იმ პროდუქტაგანია, რომელიც შეიქმნა ჩვენი პროექტის პარტნიორი. აი, როდის უნდა ნახონ კონკრეტულად, როდის უნდა ნახონ ეს ვიდეოები იმისათვის, რომ რეალურად შეისწავლონ იმისგან რა ინფორმაცია, რომ ეს არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ კომპონენტი სწავლების ამ შემთხვევაში, ანუ ამის გარდა თუ გახსოვთ პრინციპში ჩვენ ბევრჯერ ვთქვით აგვაქვს შექმნილი სპეციალური საილუსტრაციო მასალა, რომელიც საშუალებითაც ბავშვები შეისწავლიან აღნიშნულ თემას. ეს არის ერთ-ერთი კომპონენტი, რომელსაც სწავლების პროცესში ჩვეულებრივად იყენებს პედაგოგი იმისთვის, რომ უფრო მეტი ვიზუალური აღქმა გამოიყენოს და მარტივად აღქმადი გახადოს ეს თემები ბავშვებისთვის. ასე რომ ძალიან სახალისო ანიმაცია პრინციპში ამის ნახვის საშუალება მოგვაქვს. აი, კონკრეტულად ამ ანიმაციაში რა ინფორმაცია თამოყრილი, ანუ რას ისწავლის ის ბავშვი, რომელიც ნახავს? ამ კონკრეტულ ამ დისკში თამოყრილია სხვადასხვა კატასტროფების შესახებ ანიმაცია, ანუ ეს არის პატარა ფილმი, პატარა ანიმაცია, რომელიც შედგება ვთქვათ სხვადასხვა იმ ტიპიური კატასტროფებისგან, რომლებიც ხდება ვთქვათ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. აი ვთქვათ სიტყვაზე აჭარაში უფრო მეტი წყალდიდობის შემთხვევები ეს სტატისტიკურად დაფიქსირებული, ვთქვათ სამცხე-ჯავახეთში რაღაც სხვა კატასტროფა და ასე შემდეგ. კი, ასე შემდეგ და ბავშვები ესე ვიზუალურად იღებენ ინფორმაციას ქცევის იმ ძირითადი წესების შესახებ, რომელიც მათ დაიცავთ მოსალოდნელი, ვთქვათ, ასეთი პირველ რიგში არ შეშინდნენ და მზად იყვნენ რაღაცა ქმედებისთვის. და რაც თავარია, არ მხოლოდ იცოდნენ, არამედ კონკრეტულ უნარჩვევაში ქონდათ ეს ყველაფერი გადასული, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია სწრაფი რეაგირება ამა თუ იმ კატასტროფების დროს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს რეალურად ფიქრის დრო და პანიკაში როცა ხარ ვერ ხვდები რა გააკეთო და შესაბამისად არასწორად იქცევი ხშირად და როცა შემთხვევაში სიმულაციები, რომელსაც თქვა ბავშვ ბაღებში ატარებენ, არის საშუალება იმისა, რომ კონკრეტული ცოდნა უნარჩვებში გადავიდეს და ძალიან სწრაფი რეაგირება მოხდეს და ამაზე რეალურად დრო არ დაიკარგოს, ანუ მაქსიმალურად შევამციროთ ზიანის რისკი. ეს არ ყოველთვის მნიშვნელოვანია. შემ დროს თუ სასკოლოში მხოლოდ საჯარო სკოლები არსებობდა და შემა პროგრამაში ყოფილიყო შეტანილი. ეხლა ძალიან ბევრი კერძო სკოლას გაჩნდა, კერძო საბავშვო ბაღის და კარგი იქნებოდა, რომ ეს აუცილებელი სახე კონდეს. სახე კონდეს, იმიტომ რომ ყველა როგორც ჩემ მშობლისთვის და დაწუნებულობ ყველა დანარჩენი მშობლის უმნიშვნელოვანესია, რომ ბავშვები მზად იყვნენ ამ რაღაცა ექსტრემალური მდგომარეობისთვის. რა თქმა უნდა, აი
ჩვენი მხრიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ თანამშრომლობთ აქტიურად საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების სააგენტოსთან, რომელთა დახმარებითაც პრინციპში შეგვიძლია თავისუფლად მოვახერხოთ უკვე ფართო მასშტაბების მიცემა ამ ყველაფრისთვის, ანუ ვთქვათ, საჯარო სახელმწიფო ბაღებიდან თუ სკოლებიდან ამ ყველაფრის კერძო სტრუქტურებში გადატანის კუთხით გულისხმობ. ასევე განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია მათი ჩართულობა იმ გაგებით, რომ ინსტიტუციონალიზაცია, რაც მოხდა ამ შემთხვევაში, უკვე საშუალებას გვაძლევს მასშტაბები გავზარდოთ. რა თქმა უნდა, აი ამას გულისხმობდი, როცა შეკითხვა დაგისვიდა. არ შემიძლია არ კითხოთ ამ შენიერი თვითონ გრაფიკის მხატვარი ვინ არის? ჩვენია ქალბატონი თამუნა გრძელიძე, რომელიც ასეთ ფანტასტიკურ პერსონაჟებს ხატავს და კეთილები. ძალიან ეს პერსონაჟები ჩვენ გამოყენებული გვაქვს არა მხოლოდ ამ კონკრეტულ ანიმაციის დროს, არამედ პრინციპში ყველა ვიზუალიზაციაზე, რაც ბავშვებს საშუალებას აძლევს უფრო მარტივად თავისნაირი ტიპაჟები დაინახონ და ერთ კომპონენტს გაუსვავ ხაზს, აქ ყავს ჩვენ ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე. ინკლუზიური მიდგომა ერთ-ერთი მთავარი კომპონენტია, თუ ანიმაციას ნახავენ ბავშვები და მოზრდილებს ნახავენ, რომ ამას მკაფიოდ აქვს ხაზი გასმული ინკლუზიურ მიდგომას. ეს ვიდეოები მაშველების ინსტიტუტის პოპულარიზაციას ხელს ნამდვილად უწყობს, ასევე რაღაც ნდობა უჩდება პატარებს მაშველების მიმართ და რაღაც და ზოგადად სხვისი დახმარების მიმართ კი კარგად იყო ჩადებული იგივე 112-ის კომპონენტი, იმიტომ რომ შეიძლება აქ არის მის ხმა 1-1-2 ასევე მარტო ხმა არის მის ასევე ვიზუალურად ჩანს ბავშვმა რა უნდა გააკეთოს კონკრეტულ შემთხვევაში და ეს როგორც ხედავთ თვითონ ამ დისკზე შეგნით იმის გარდა რომ არის ვიდეო მასალა პლუს ვიდეო და აუდიო მასალა არის აი ესეთი ბეჭდეთი მასალა რომელიც ასევე სახში მშობელსაც შეუძლია ხშირად შეახსენოს და თან რაც ძალიან ვიზუალიზაცია ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ხედავს ამ ციფრებს რომელიც ქვეცნობიერებაში დარჩება და რა თქმა უნდა ვიზუალურად და მარტო კატასტროფებს კატასტროფის დროს როგორ მოვიქცეთ ამას არ გვასწავლია ხო წერია იგივე მაგალითად ცხვირიდან როცა არის ისედან და როგორ უნდა მოვიქცეთ და მე ეს არ ვიცოდი ამას აკამდეს უ ცოტა ხნის წინ გავიგერო თუმცა სულ არასწორად ვიქცევით როცა გავიქცევ უკან და სინამდვილეში ეს არაფრით არ შეიძლება მესაგნე მეგონი აი როგორ უნდა მოვიქცეთ ჩემ ბიჭს შეად მოდი ცხვირიდან სისხლას უცოტა მაგას უკეთებ მე თავიკე წინ და ქვევით უნდა დავა. წინ და ქვევით ხო? რაც მეწოდინე. სხვათა შორის ამ ანიმაციაში არის ასევე ძალიან საჭირო ინფორმაცია საგზაო მოძრაობის წესების შესახებ. თქვა ის რომ სასწრაფო დახმარებს მანქანა აუცილებლად უნდა გავატაროთ ან ზებრა გადასასვლელზე მანქანამ უნდა დაუთმოს გზა ფეხით მოსიარულე. გამიხედოთ გამოვიდეთ. კი, აი ეს სხვათა შორის არ მარტო ბავშვებთან სასწავლია, ეს უფროსებს აპირებ. ზუსტად ასე გვაქვს ანიმაციაში ბავშვს გადაყავს ბებო ზებრა გადასასვლელზე, რომ რაღაცნაირად ბებომ დაიმახსოვროს სანამ და გადაიწელზე არ გადაიწელს. ესეთ პატარ-პატარა კომპონენტები, იგივე პირველადი დახმარების, იგივე საგზაო საფრთხოების წესები, მე მგონი ეს კომპლექსურად კარგად ჩავდეთ ამ ანიმაციაში. ეს უარყოფითი გავლენების თავიდან აცილების მიზნით ალბათ ანიმაციის შექმნის დროს ფსიქოლოგები თუ იღებდნენ მონაწილეობას. ყავდა ჩართული ბავშვთა ადრეული განვითარების სპეციალისტები, ვინც პრინციპში აი ეს მომენტები ზუსტად რო ბავშვების ტრავმატიზება არ მომხდარიყო, გაითვალისწინეს ის მაქსიმალურად პოზიტივისკენ წავიყვანეთ ანიმაცია, რომ პირიქით სახალისო იყოს და ბავშვები ხოლმე და ხოლმე იღებს ბავშვი. გარკვეული ჯგუფს, ბავშვების ჯგუფს თუ ჩაუტარ და უკვე ჩვენება თუ იხილეს უკვე თუ ჯერ არა. ჯერჯერობით არა, ეს არის პირველი ასე ვთქვათ, ნუ თუ არ ჩავთვლით ასე შემთხვევაში ჩვენ შვილებს. აი საინტერესოა თქვენს ძალიან მოეწონა რეაქცია. ძალიან მარტივია აღსაქმელად, რაც მათ გამოხატეს ამ შემთხვევაში. ძალიან მოეწონათ და ნუ ერთადერთი პოზიტივი, რაც მათი მხრიდან წამოვიდა ხოლმე ხოლმე. ასე რომ ნახოთ იმედია რომ საბავშვო ბაღებშიც ასე ვთქვათ ანალოგიური პოზიტივით მიიღებენ ამ ყველაფერს. პრინციპში ამაში ეჭვიც არ მეპარება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მასალა რომელიც მანამდე შეგვიტანია, ეს იქნება გზამკვლევი, საილუსტრაციო მასალები თუ ასე შემდეგ, ყველაფერი პრინციპში ძალიან პოზიტივით მიიღეს და დიდი მობილური აპლიკაციასთან დაკავშირებითაც. დიახ, გვაქვს კიდე სიახლეებიც. ეს ძალიან საინტერესო სიახლეა, რომელიც ძალიან ძალიან მალე შეიძლება ჩვენს პატარებს რო იხილონ, სპეციალურად პატარა ბავშვებისთვის მე ხლა არ გადავიწყებ იმის პროპაგანდას, როგორი კარგია მობილურზე თამაში, აიპედზე, ამას თანხმდებით რომ ეს არ ვარგა, მაგრამ გვინდა არ გვინდა ბავშვები მაინც მიდიან მობილურთან. და ახან თამაშობეში. და ახან თამაშობ, მოდით ბარემ პოზიციურად ითამაშოთ, სასარგებლო ინფორმაცია მიიღოთ და გვაქვს ძალიან მარტივი, მაგრამ ამავე დროს ესეთი ნოყიერი და საინტერესო აპლიკაცია, რომელიც ბავშვებს ასე მარტივად თამაშით აძლევს საშუალებას ისწავლოს რა გააკეთოს. სწორი ქმედების შემდეგ
შემდეგ ბავშვი ახერხებს გადავიდეს შემდეგ ტურში. ანუ უჩდება სურვილი იგივე თამაშის პრინციპი იწყება ჯერ მიწისძვრით. მიწისძვრის ყველა ის თუ შეასრულა ის წესი რაც უნდა დაისვათ, შემდეგ გადადის და უკვე სხვა თავგადასავალი ელოდება. თანაც გოგოსთვის ცალკე გვაქვს ბიჭისთვის ან მთელი არჩევანი დიდი სახელწოდება თუ გვაქვს მოფიქრებული აპლიკაციისთვის. პატარა მაშველების მოგზაურობა ქვია ჩვენს აპლიკაციას და ვფიქრობ სხვა ჯერჯერობით მე მგონი არა ალბათ უფრო ამ თამაშველები ვინ იგონებს ტელეფონის ამ სპეციალური პროგრამა დაიწერა კი ბატონო საქართველოს არა ყველა შეუძლია მისი ჩამოტვირთვა მაგრამ რადგან ჯერ კიდე მზადების პროცესია აპლიკაცია მოდი ეს ხმამაღლა ნუ ეს ალბათ უკვე სკოლის მასწავლებლების ასე სამწლის ასაკში პატარებს აჩემოთ იმიტომ რომ 21 საუკუნეში პრინციპში შეკეთებულად ლაპარაკის ვინც არის ეს ისინიც კი ბევრად ერკვევიან მნიშვნელოვანი რომ ამ თამაშის სახე აქვს და სწორედ ტურები რო არსებობს გასვლის ინტერესი უჩნდება ბავშვებს. თვითონ მასწავლებლებმა როგორ უნდა ასწავლონ ხო ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პირველ რიგში შენ თვითონ უნდა იცოდე ხა ხშირად მართლა ჩვენ თვითონ ისე ვიფნებით ესეთ სიტუაციებში რომ არ აქვს მნიშვნელობა რამდენი წლის ხარ როცა რაღაც ისეთი ხდება ის წინააღმდეგ გაწუძლური გონია შენი თავი შეიძლება ვერ მიხვდე რა უნდა გააკეთო. ამიტომ გადავიდეთ მასწავლებლების ტრენინგებზე ხო იმიტომ რომ როგორც ვიცით ამასაც მუდმივად აკეთებდით და შესაბამისად ისინი მომზადებულები არიან უკვე. დიახ რა თქმა უნდა აი ვთქვათ თბილისის მაგალითზე გეტყვით რომ ყველა ბაღი მოიცავით აბსოლუტურად და მათ ჩაუტარდათ სპეციალური ტრენინგები, ანუ სასწავლო პროგრამები, როგორ მოიქცნენ ბუნებრივი კატასტროფების დროს და მის შემდგომ და სპეციალურად ეს მასალა, რაც მივაწოდეთ საგანმანათლებლო არის ადაპტირებული და მორგებული აი ამ პატარა ბავშვების, ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო საჭიროებებზე. ხათ ეს ახსნილი მასალა იყოს მათთვის გასაგები, არ დაისტრესონ და ნუ ადვილად აღიქვან, ვთქვათ, ის სიფთეწესები, რაც ამ დროს უნდა დავიწყოთ. კიდე თქვენ მინდა გითხოთ, მე მაგათ ინფორმირებული ვიყავ, რომ მიწისძვრის დროს ყველაზე ძლიერი შენობაში არის ან დაუშვათ ეს მატარებელი კედელი ან აბაზანა, იმიტომ რომ სანტექნიკის ის არის და ზორია თუ არ ეგარვით. ანუ ყველაზე მთავარი არის ამ შემთხვევაში ვიპოვოთ მყარისაგანი, რომელსაც თავშევაფარებთ. ეს იქნება მაგი და საწოლი თუ ასე შემდეგ, რაც შეამცირებს დაზიანების რისკს. და ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში 100%-იან გადარჩენაზე, თუმცა ეს უნარჩვევები გვეხმარება იმაში, რომ მინიმუმამდე დავიყვანოთ დაზიანება. ოდნავ იუმორი უნდა შემოვიტანო, არ შემიძლია არ გავიხსენო ბატონ ელზას შენგელაესთან ერთად. სტუდენტი წავიდა კი სარეჟისტროზე, რომელიც იყო ტაშკენტიდან. და იყო ჭაღარა, 22 წლის ბიჭი აბსოლუტურად. და როგორ რამე მომხდარს, შევიდა საპირფარეშოში და რო ჩამოუშვა მაშინ ესე ძველი ისინი თუ გახსოვთ ეს როში დაემთხვა მიწისძვრას და კარი რო გააღო იმის საპირფაროში ტაშკენტი აღარ იყო ფაიმე ის მერე მინდორში გადიოდა ეს ნობილი ფაქტია რომ საკმაოდ მე დიდი მკურნალობა დაიჭირდა და დაშჭირდა რომ ტუალეტში უკან დაბრუნებული ხო ვეღარ შედიოდა ტანსევდიანი ისტორია შეთვალე ვახან დავამთავროთ არა მეცინება უფრო გამახსენდა არა კი ჩვენ ვიცითრო ორგანიზაცია უახლოეს პერიოდში კატასტროფების რისკების თემაზე კიდევ უფრო მასშტაბური პროექტის დაწყებას აპირებს და უკვე ასაკობრივი ჯგუფი გაიზარდა მოზარდებისთვის ასე უკვე მოზარდებისთვის დიახ ჩვენ უკვე მოვიცავთ 6 უნივერსიტეტს საქართველოს სხვადასხვა ქალაქში ასე რომ ვფიქრობ რომ პრინციპში კარგი იყო ის რომ სკოლამდელი ასაკიდან დაიწყეთ და ყველა ეტაპი გავიარეთ და უნივერსიტეტის თემაც იქნება ის თემა რომელსაც მომდევნო წელიწადნახევრის განმავლობაში სრულად დავფარავთ და თუ კი ვინმე შექმნება სურვილი რომ შეიძინოს, არის შესაძლებელი რომ სადმე შეიძინონ? ჯერჯერობით არა, არ გვიფიქრია პრინციპში ამაზე, იქიდან გამომდინარე რომ ეს არის, თუმცა ეს იქნება ხელმისაწვდომი ჩვენს Facebook გვერდზე, ჩვენს web გვერდზე, YouTube-ზეც, ასე ყველა სოციალურ კი ბატონო, ნების მერკზე. ეს ბიჯიდან შეუძლიათ ძალიან მარტივად ჩამუყურონ ბავშვებს. ჩვენ დავაკეთეთ ის კი არა, ნამდვილად არა, იმიტომ რომ გარდა მაგისა პედაგოგებისთვის ვიციო თქვენ აპირებთ რომ ეს ქსელში გაუშვათ და პედაგოგებს ექნებათ უკვე პედაგოგი მიაწვდის ბავშვებს, დანარჩენ აუდიტორიას კი შეუძლიათ ალიანმა ინტერნეტის დახმარებით ნახოთ სახლში რომ დისკიც არ დაჭირდა. ვისალმები იმას რაც ჩადებულია იმ პროგრამაში. მართლა უნიშნულოა, იმიტომ რომ ეს ეხება ჩვენი ბავშვების, არა მარტო ბავშვების საერთოდ უსაფრთხოებას და დიდი მადლობა მომზადებისთვის. და წარმატებებს გისურვებთ. იმედია რომ არ დაგვიწყდება იმის გამოყენება, რასაც გასწავლით არასდროს, მაგრამ ნამდვილად ძალა ეს ინფორმაცია და გაცილებით შეამცირებს იმ ზიანს, რომელსაც ხშირად მერწმა დაგვიფაროს, რომ დაგჭირდეს, მაგრამ
Zat var.